მერე ვიღაცეებს არ ჯერა რომ პრიუსი არის ძმა და პრიუსი არის ჯიგარი. ნახეთ რა აღმოაჩინე პრიუსში. წლებია პრიუსი მყავს და აქ ახლა ბარდაჩოკია ჩვეულებრივი ქვედა ბარდაჩოკი, აქ არაფერი არ ხდება საინტერესო. არაფერი რა ვიცი, ბარდაჩოკია რა. ხო. ახლა ვნახოთ ზედა. აი აქაც ახლა რა ხდება საინტერესო, ხო ისეთი აი ბარდაჩოკია ზედა პატარა ბარდაჩოკი. აი ამას დააკვირდით. რაში გამოიყენება? აჰა. ეს რო არ ქონდეს. ბოთლისთავი ხო არ ჩავიდოდა? რამდენი ლიტრიანია? კინძმარაული 750 მილილიტრი. აი 750-იანი ბოთლი კანფეტივით ჩადის. ეს არის ამისთვის გათვლილი, ეგ არის მსოფლიო სტანდარტი ბოთლის და ამისთვისაა გათვლილი. აჰა. ხო, ახლა ბიჭებო, ვინც არ იცოდით ეგ ამბავი, ვისაც პრიუსები ყავთ, გამოგადგებათ რჩევად. გადაძაღლების დღეები მოდის, 14 თებერვალი.